ქართულმა ხალხმა უნდა გავაკეთოთ ერთადერთი სწორი არჩევანი და უარი უთხრათ ივანიშვილის რუსულ რეჟიმს ამჯერად ადგილობრივ არჩევნებში. ბრძოლის ის სტრატეგია, რომელიც ჩვენ როგორც საკუთარ გადაწყვეტილებებზე პასუხისმგებელმა პროდასავლურმა პარტიამ ავირჩიეთ, არის მშვიდობიანი გზა ქართული ოცნების დასამარცხებლად. მივიღეთ გამოწვევა და შევედით ბრძოლის უმძიმეს ველზე, რომ არ დავტოვოთ საქართველოს მოქალაქე მარტო, მოღალატე ძალადობრივი რეჟიმის პირისპირ კიდევ რამოდენიმე წელი. ამ ნაბიჯით ძლიერი საქართველო ლელო ვასრულებთ ქართველი ხალხის დაკვეთას და ქვეყნისთვის ისტორიულ გარდამტეხ მომენტში ვდგებით ხალხთან ერთად და ერთიანი ძალებით შევდივართ ამ უსამართლო და უთანასწორო ბრძოლაში. ჩვენ მოქმედებთ სახელმწიფოებრივი პოზიციით და ყველა კონსტიტუციური გზით ვიბრძვით ხელისუფლებიდან ქართული ოცნების რეჟიმის ჩამოსაშორებლად. ეს არის ბრძოლა თითოეული ქალაქისთვის და სოფლისთვის, თითოეული მოქალაქის უსაფრთხოებისთვის და სოციალური კეთილდღეობისთვის. გამარჯვების მისაღწევად ყველა თქვენგანის ჩართულობა და მონაწილეობა არჩევნებში უმნიშვნელოვანესია. ეს ის გარდამტეხი მომენტია, როდესაც ერთმა ხმამ შესაძლოა გადაწყვიტოს ჩვენი ქალაქის ბედი და ჩვენი ქვეყნის მომავალი. ამიტომ კიდევ უფრო დიდი ძალის ხმევით და პასუხისმგებლობით უნდა მივუდგეთ ამ გამოწვევას და 4 ოქტომბერს კიდევ ერთხელ უთხრათ ივანიშვილის რუსულ რეჟიმს არა. ხვალ მნიშვნელოვანი დღეა. ჩვენზეა დამოკიდებული, როგორ ვაგრძელებთ ბრძოლას ახალი საპარლამენტო არჩევნების მისაღწევად და პოლიტპატიმრების გასათავისუფლებლად, ასევე ქვეყნის ევროპულ გზაზე დასაბრუნებლად. ხვალინდელი არჩევანით ქართულმა ხალხმა უნდა მოიპოვოს ის მნიშვნელოვანი ბერკეტი, რომელთაც ის რუსულ რეჟიმს საბოლოოდ დაამარცხებს. რეჟიმის ჩამოშლა მის სუსტ წერტილებზე ძლიერი დარტყმით ხდება. სწორედ ასეთი სუსტი წერტილია თბილისი, რომელიც ოცნებამ უკვე წააგო და წააგებს ხვალაც თუ ბევრი ოპოზიციური ამომრჩეველი მივა საარჩევნო უბნებზე. თბილისის წაგება კი გახდება ის წერტილი, საიდანაც რეჟიმის ჩამოშლის შეუქცევადი პროცესი დაიწყება. თბილისმა დაინახა ამ კამპანიის დროს, რომ მას აქვს არჩევანი. ეს არჩევანი ირაკლი კუპრაძეა, ახალი თაობის და ახალი ფორმაციის ახალგაზრდა პოლიტიკოსი, რომლის არჩევითაც ჩვენ დავასრულებთ თბილისის კორუფციულ მმართველობას, რითაც ოპოზიციური დედაქალაქი დააჩქარებს რეჟიმის დასასრულს. ჩვენ ამ გზის გვჯერა, ამ გზით ვიბრძვით, შემოგვიერთდით. ერთად უნდა დავიბრუნოთ თბილისი, ერთად უნდა დავიბრუნოთ საქართველო, არასდროს არ დანებდეთ, მოდით ხვალ არჩევნებზე. მადლობა.